მას შემდეგ რაც თინა ხიდაშელი თავდაცვის მინისტრი გახდა, ის პარლამენტში ახალმა მაჟორიტარმა უნდა ჩაანაცვლოს, ამისთვის კი შუალედური არჩევნები უნდა გაიმართოს. დღეს ჩვენ სტუმრად გვეყოლებიან საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები თამარ ხიდაშელი და ქალბატონი ირმა ინაშვილი. მოგესალმებით ორივეს, ქალბატონ თამარ, თქვენთან დავიწყებ საუბარს. პირველ რიგში, როგორ შეაფასებთ წინა მაჟორიტარი დეპუტატის, მოქმედი თავდაცვის მინისტრის თინა ხიდაშელის საქმიანობას? კმაყოფილია თუ არა საგარეჯოს მოსახლეობა თავისი მაჟორიტარის საქმიანობით? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, რაც შეეხება თქვენს შეკითხვას. რამდენად კმაყოფილია საგარეჯოს მოსახლეობა თინა ხიდაშელის საქმიანობით? გეტყვით რომ ნამდვილად ისინი გამოხატავენ კმაყოფილებას. ჩვენ შეგვიძლია ერთად ჩამოვთვალოთ ის ძალიან ბევრი წარმატებული საქმე, რომელიც თინათინა ხიდაშელმა განახორციელა. ერთ-ერთი პირველი, რომელზეც საგარეჯოს მოსახლეობასთან ერთად თანხმდებით და ამ ხელისუფლების დახმარებით განხორციელდა და სწორედ თინათინ ხიდაშელის ინიციატივა იყო, ეს არის ის, რომ საბავშვო ბაღებში, არა კერძო, არამედ საჯარო საბავშვო ბაღებში ბავშვის მიყვანა სრულიად უფასო არის. ეს არის თინათინ ხიდაშელის მიერ ინიცირებული პროექტის დამსახურება. გარდა ამისა, თინათინ ხიდაშელის აქტიურობის შედეგად ინფრასტრუქტურის სამინისტროდან წამოვიდა არაერთი პროექტი საგარეჯოს მუნიციპალიტეტში. მაგალითად, სარწყავი სისტემების გამართვა ძალიან ბევრ სოფელში, სკოლების გარემონტება, კარფანჯრის გამოცვლა, საბავშვო ბაღების გარემონტება და ასე შემდეგ. ლამბალოში სკოლის მშენებლობა, რომელიც მალე დასრულდება და მეორე სემესტრიდან ბავშვები შეძლებენ სრულიად ახალ სკოლაში სწავლას, მაშინ როდესაც ახლა მათ უწევთ ძალიან ცუდ პირობებში სწავლა. ასევე საგარეჯოს მოსახლეობას ძალიან კარგად ახსოვს, რომ თინათინ ხიდაშელი საკუთარი ხელფასიდან უხდიდა სტიპენდიას არაერთ ბავშვს, რომლებიც სხვადასხვა კონკურსების გამარჯვებულები იყვნენ და სხვა ერთჯერადი აქციები, რომელიც მისი დახმარებით განხორციელდა. ქალბატონ თამარ, როგორ აფასებთ მაშინ თქვენს ერთადერთ კონკურენტს, ირმა ინაშვილს, რომელიც რამდენიმე წუთში აგრეთვე ჩაგორთვება? ელოდებით თუ არა მწვავე კონკურენციას? პრინციპში საარჩევნო კამპანია უკვე დაწყებულია და კონკურენცია, რა თქმა უნდა, არსებობს. რაც შეეხება შანსებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი გაიმარჯვებს. შესაბამისად, დარწმუნებული ვარ ჩემს გამარჯვებაში. ასე რომ გასაგებია, როგორ მიმდინარეობს რთველი კახეთში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პრობლემა კახეთში ბოლო პერიოდში. ასრულებს მთავრობა მის წინასაარჩევნო დაპირებას ამ მიმართულებით, ყურძნის სუბსიდირებასთან დაკავშირებით და როგორია ადგილობრივი მოსახლეობის განწყობა? თქვენ უკვე ხვდებით მოსახლეობას ძალიან ინტენსიურად და ეს კარგად უნდა იცოდეთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, საგარეჯოში რთველი ტრადიციულად უფრო გვიან იწყება, ვიდრე კახეთის დანარჩენ რეგიონებში. შესაბამისად, სრული მასშტაბით რთველი საგარეჯოში არ დაწყებულა, თუმცა რა თქმა უნდა, მოსახლეობას ეს საკითხი ადარდებს და ამის თაობაზე ხშირად ისმება ხოლმე შეკითხვები და როდესაც მათთან ერთად ვსჯელობთ, რა თქმა უნდა, მოსახლეობა, საგარეჯოს მოსახლეობა აცნობიერებს, რომ სახელმწიფო აკეთებს თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმს. მიუხედავად იმისა, რომ შარშან გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ სუბსიდირება ასეთი ფორმით არ გაგრძელდებოდა, კერძოდ სახელმწიფო არ ჩაერეოდა ფასში, წელს ჩვენს დავინახეთ, რომ იმის გამო, რომ ლარის გაუფასურების ტენდენცია არის, სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ 60 მილიონამდე თანხა ჩაიდოს და გააგრძელოს სუბსიდირება. კერძოდ სახელმწიფო, თქვენ ალბათ კარგად იცით, ახლა ამ თემაზე კიდევ საუბარი ცოტა ზედმეტად მიმაჩნია, იხდის კონკრეტულ თანხას. დიახ, დიახ, ამის შესახებ ჩვენ, რა თქმა უნდა, ვიცით. ქალბატონ თამარო, ოპოზიცია სრული შემადგენლობით, პატრიოტთა ალიანსის გამოკლებით, რომელსაც ირმა ინაშვილი წარმოადგენს, უარს აცხადებს ამ არჩევნებში მონაწილეობაზე და ამის მიზეზად მაჟორიტარული სისტემის ანტიკონსტიტუციურობა სახელდება. პირველად მესმის, რომ ეს მიზეზი იყო, ანტიკონსტიტუციურობა იყო მიზეზი, ისინი უბრალოდ ბოიკოტს უცხადებენ. ისინი ბოიკოტს უცხადებენ და საერთოდ მუშაობენ იმაზე, რომ საერთოდ გაუქმდეს ეს სისტემა. შესაძლოა შუალედური არჩევნების დანიშვნა საკონსტიტუციო სასამართლოშიც კი განსაჩივრდეს. მიმართულ ისაა, რომ თქვენ ამბობთ. დანიშნა ვეღარ გასაჩივრდება, ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ეს ვადა უკვე გასული არის. დანიშნიდან რაღაც პერიოდში უნდა მომხდარიყო გასაჩივრება. კი ბატონო, თქვენი დამოკიდებულება როგორია ამ საკითხისადმი? უნდა გაუქმდეს თუ არა მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა? შეგახსენებთ, რომ ეს თქვენი წარმოგენი მართული პარტიის წინასაარჩევნო დაპირებაც იყო. დიახ, მაჟორიტარული სისტემა რა უნდა გაუქმდეს? მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით შეთანხმება უკვე მიღწეულია და უკვე იყო ამასთან დაკავშირებით საუბარი. 2020 წლისთვის მაჟორიტარული სისტემით აღარ გამართება არჩევნები. რაც შეეხება ჩემს დამოკიდებულებას ამ მოსაზრებას, სრულიად ვეთანხმები.
Majoritarul sistem asta n-a cauzat rebit. Este tătii coala de serioasuli probleme. Arătăci că s-a constituit să samartăm. Am asta n-a cauzat rebit. Sălian Cargigan mărtăbea că etam tăvari probleme are sistem. Magaltet saburtalo s-a susdat iată samom cevos ședzlo. Este deputatii coala de da magaltet martulis susdat cu iată samom cevos. Asta e este deputatii coala supleba conda. Și să vă amisat adamien tachmeps cuade scuat zona conda. Am asta n-a cauzat rebit. S-a constituit să samartăm. Sălian Cargigan mărtăbea că eta da cheli supleba mușaob sim asta n-a შეიძლება რომ მაჟორიტარული ოლქები დაბალანსდეს და სხვაობა მაჟორიტარულ ოლქებს შორის 15%-ზე მეტი არ იყოს, რა თქმა უნდა, გეოგრაფიული თავისებურებების გათვალისწინებით. დაპირება და ჩვენ რა თქმა უნდა მე პირადად ვიქნები ერთ-ერთი მხარდამჭერი, რომ 2020 წლისთვის აღარ უნდა იყოს მაჟორიტარული სისტემა. თუმცა უთანასწორობა, როგორც თქვი, გამოსწორდება და აღმოიფხვრება 2016 წლისთვის. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, წარმატებას გისურვებთ. თამარ ხიდაშელი, ქართული ოსნები.